5.500.000 ქართველი. ოფიციალურად საქართველოში ამჟამად ცხოვრობს დაახლოებით 3.930.000 ადამიანი. რა თქმა უნდა, მიგრანტების რაოდენობა ამაში არ შედის და საინტერესოა, რამდენი ადამიანი ცხოვრობს საქართველოს საზღვრებს გარეთ. მათი სტატისტიკა შემდეგნაირად გამოიყურება. პირველ ადგილზეა საბერძნეთი. აქ ოფიციალურად 85.000 ქართველია რეგისტრირებული. მეორეზეა გერმანია 62.000, რომელიც ბოლო წლებში ყველაზე სწრაფად მზარდი მიმართულებაა. შემდეგ მოდის იტალია 26.000 და ესპანეთი 18.000 ლეგალური რეზიდენტით. საფრანგეთსა და პოლონეთში კი ოფიციალური ციფრი 12-დან 15.000-მდე მერყეობს. ახლა გადავინახოთ სხვა დიდ წერტილებში. რუსეთის ფედერაცია. ბოლო ოფიციალური აღწერით, თავი ეთნიკურ ქართველად მხოლოდ 114.000 ადამიანმა გამოაცხადა. ამერიკის შეერთებული შტატები. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს მიხედვით, ლეგალური სტატუსით 30.000-მდე ადამიანი მიუთითებს ქართულ წარმომავლობას. თურქეთი. აქ ოფიციალური ბინადრობის საბუთი 22.000 ქართველს აქვს, თუმცა აქაური მიგრაცია უფრო სეზონურია და ხალხი მუდმივად მოძრაობს. მაგრამ ყველაზე საინტერესო ისაა, რომ ქართველები აბსოლუტურად ყველგან ვართ. მაგალითად, ოფიციალური საკონსულო აღრიცხვით ავსტრალიაში ცხოვრობს 1100 ქართველი, ჩინეთში 850, არაბთა გაერთიანებულ საამიროში 700, ხოლო სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში 90. ისლანდიაშიც კი ყინულოვან კუნძულზე 40 ქართველი ოფიციალურად არის დარეგისტრირებული. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ოფიციალური მონაცემებით კიდევ დაახლოებით 130.000 ქართველი არის. თუ ამ ყველაფერს შევაჯამებთ, მსოფლიო ორგანიზაციების ფურცელზე სულ 518.000 ქართველია. ცოტა არა? ეს იმიტომ, რომ ოფიციალური სტატისტიკა არის ბრმა ორი რამის მიმართ. პირველი, ის ვერ ხედავს არალეგალურად ყოფ ადამიანებს, რომელიც საბუთების მოლოდინში არის. და მეორე, ის ვეღარ ითვლის მათ, ვინც წლების წინ წავიდა, სხვა ქვეყნის მოქალაქეობა მიიღო და საქართველოს პასპორტზე უარი. გერმანიის თუ ამერიკის უწყებისათვის ისინი უკვე გერმანელები და ამერიკელები არიან და არა ქართველები. სწორედ ამიტომ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციების რეალური ექსპერტული შეფასებით, საქართველოს ფარგლებს გარეთ სინამდვილეში 1.5 მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს. რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოს მასშტაბით სულ ვართ